Ძალიან მნიშვნელოვან პროექტს ჩაუყარა სპორტის ახალგაზრდობის სამინისტრომ საფუძველი. ეს პროექტი ემსახურება პირველ რიგში ხრიდოლის, როგორც ქართული საბრძოლო ხელოვნების პოპულარიზაციას და ასევე ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ამ სექციაში აუცილებლად მოვიწვევთ მოისაფარ და სოციალურ დაუცველ ბავშვებს. ეს არის ძალზე მნიშვნელოვანი, ჩვენ ფაქტობრივად ამ ბავშვებს უწევთ შანს იმისას, რომ სპორტზე ზიარონ, მოწყდნენ ქუჩას. ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი და კიდევ ის, რომ ფაქტიურად სპეციალიზებული დარბაზი ხრიდოლს, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია ემსახურება ქართულ სპორტს, არ ქონია და ძალიან უხარიათ, რომ ესეც შესაძლებლობა მიეცათ. ჩვენთვის მთავარი არის, რომ სპორტი იყოს ხელმისაწვდომი საზოგადოების ყველა ფენისთვის და ამ მიმართულების სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს თან მთავრობა აუცილებლად განახორციელებს მთელ იქ პროექტებს, განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით, რომ რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდა შეეძლოს, რომ სპორტზე ზიაროს და მერე შემდგომში უკვე პროფესიონალური სპორტი დაკავდეს და ახალგაზრდა საქართველოს. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი ახორციელებს პროექტს ხრიდოლის ეროვნულ ფედერაციასთან ერთად. დღეს გაიხსნა ხრიდოლის სავარჯიშო დარბაზი ცენტრის ბაზაზე, სადაც მიუსაფარი და ბრუნებამოკლებული ბავშვები განახორციელებენ ვარჯიშებს. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი მუდმივად იქნება მხარდაჭერი ამ ტიპის ღონისძიებების. პროექტის ძირითადი მიზანია ხრიდოლის საბრძოლო ხელოვნების, როგორც საბრძოლო ხელოვნების პოპულარიზაცია და ეროვნული სულისკვეთების ამაღლება მოზარდებში, ასევე ამ მიუსაფარი და ბრუნებამოკლებული ბავშვების ჩართულობა ამ ტიპის პროექტებში. ეს არის დიდი საჩუქარი ხრიდოლის ფედერაციისთვის. დღეისათვის 10-მდე ცენტრია ხრიდოლის თბილისში, მაგრამ ასეთი მოწესრიგებული და ასეთი მოწყობილი ცენტრი ხრიდოლს არ აქვს. მადლობა ქართულ სახელმწიფოს, მადლობა ყველას, ვინც ამაში მიიღო მონაწილეობა, პარლამენტის სპორტის, სამსახურის სპორტის სამინისტროს, თვითონ პრემიერ-მინისტრს, ვინც იყვნენ ყველანი ჩართული ამაში, თვითონ ბავშვთა და მოსწავლეთა ახალგაზრდულ ცენტრს.
და ეს დიდი სტიმულია და დიდი ბიძგია ხრიდოლის საბრძოლო სისტემის განვითარებისთვის. 97 წელს აღდგა ხრიდოლის საბრძოლო სისტემა ამ სახით და ამ ხნის განმავლობაში ეს არის პირველი შემთხვევა, 18 წლის განმავლობაში ეს არის პირველი შემთხვევა, როცა სახელმწიფომ ასეთი საჩუქარი გაუკეთა ჩვენს ფედერაციას და ამ ბავშვებს. დღეისათვის 1000-ზე მეტი ბავშვია თბილისში, ვინც ხრიდოლზე ვარჯიშობს, მაგრამ ეს კლუბი გახდება სამაგალითო კლუბი, იმიტომ რომ ასეთი პირობები არც ერთ კლუბს არ აქვს ხრიდოლისა საქართველოში, არამარტო თბილისში, მთლიანად საქართველოში.